ალდეჰიდებზე და კეტონებზე განაგრძობთ საუბარს. ალდეჰიდები რეაქციაში შეცვლის ძალიან დიდი უნარით ხასიათდებიან. მაგალითად, ალდეჰიდები არიან ძალიან ძლიერი აღმდგენები. ძალიან ადვილად იჟანგებიან ისეთი სუსტი მჟანგავებითაც კი, როგორიცაა მძიმე მეტალების ოქსიდები და ჰიდროქსიდები, რომლებიც მაგალითად სხვა ორგანულ ნაერთებზე ნაკლებად მოქმედებენ. ეხლა მინდა განვიხილოთ ვერცხლის ოქსიდით დაჟანგვა, ანუ ალდეჰიდის ვერცხლის ოქსიდით დაჟანგვა. და რა ხდება ეხლა ამ რეაქციაში? ანუ ვათავსებთ სინჯარაში ვერცხლის ნიტრატის ხსნარს, ვუმატებთ ამიაკს იმ რაოდენობით, რომ თავდაპირველად გამოყოფილი ნალექი გაიხსნას და მივიღებთ ვერცხლის ოქსიდის ამიაკურ ხსნარს. ამის შემდეგ რას ვაკეთებთ? აი, მიღებულ უფერო ხსნარს დავუმატებთ ალდეჰიდის რამდენიმე წვენს და ცხელწყალში მოვათავსებთ, ან გავაცხელებთ უბრალოდ და ფრთხილად გავაცხელებთ, ის კი ან სპირტქურის ალზე, ოღონდ ისე, რომ ვაკონტროლოთ ტემპერატურა, და ან წყლიან აბაზანაში, ასევე ცხელწყალში, სადაც და ამის შედეგად გავათბობთ. და ძალიან მალე სინჯარის კედლებზე ვერცხლის სახით გამოიყოფა წვეთები, ანუ ვერცხლი გამოილექება სინჯარის კედლებზე. აი, ამ რეაქციას ვერცხლის სარკის რეაქციასაც უწოდებენ. რამდენად ახლა მოახერხა ჩვენმა პროგრამისტმა ამის გაკეთება, არ ვიცი, თვალსაჩინო ჩანს თუ არა, მაგრამ აი ვერცხლი ილექება, ასე ვთქვათ. ვერცხლის სარკის რეაქცია ეწოდება, დამახასიათებელი არის ალდეჰიდებისთვის და ამიტომ მათ აღმოსაჩენად ძალიან აქტიურად გამოიყენება. სხვადასხვა ვერცხლის სარკის რეაქცია სარკის დამზადებას უდევს საფუძვლად. აი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს რეაქცია, რეაქციის ტოლობა, რომელიც ამ დროს მიმდინარეობს. კიდევ ერთი დამახასიათებელი თვისებითი რეაქცია ალდეჰიდებისთვის, მათი დაჟანგვა სპილენძის ორი ჰიდროქსიდით, ხედავთ თქვენ ტოლობებს, ანუ ხდება ამ დროს ის, რომ სპილენძის ანუ შაბიანის ხსნარი კუპრომესო 4 ურთიერთქმედებს ნატრიუმის ტუტესთან, წარმოიქმნება სპილენძის ორი ჰიდროქსიდი. შემდეგ უკვე აი ამ სპილენძის ორ ჰიდროქსიდთან შედის რეაქციაში ალდეჰიდი და ის აღადგენს სპილენძს, ანუ ჯერ წარმოიქმნება სპილენ მოყვითალო შეფერილობა და გაცხელებისას მოყვითალო შეფერილობა გადავა მოწითალო შეფერილობაში, რადგანაც ჰიდროქსიდიდან აქ ეს არ არის მწვავე სწორად დაწერილი, ჰიდროქსიდიდან წარმოიქმნება კუპრომორიო, რომელიც არის მოწითალო შეფერილობის ნივთიერება. ახლა რა ხდება, ესე იგი ამ ანიმაციაში? როგორც უკვე გითხარით, ნატრიუმის ტუტის და ალდეჰიდის ტოლი რაოდენობა თავსდება. ვამატებთ კუპრომესო 4-ის ხსნარს, წარმოიქმნება ლურჯი ნალექი, რომელიც გადადის შემდეგ მოყვითალო შეფერილობაში და ბოლოს მოწითალოში, იმიტომ რომ აღდგება კუპრომორი 2-მდე სპილენძი. ეხლა მე გაჩვენებთ იგივე ცდის რეალურ ვარიანტს. აი, ხედავთ თქვენ,
ვიტყობ, რომ 2 ოსთვის დამახასიათებელი მოწითალო შეფერილობა წარმოიქმნება. აცეტონისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი რეაქცია, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია საკვლევხსნარში აცეტონის აღმოჩენა, ანუ სინჯარაში თავსდება ტოლი რაოდენობით აცეტონი და ნატრიუმის ნიტროპროსიდის ხსნარი. შემდეგ ვუმატებთ ტუტის წყალხსნარს და წარმოიქმნება ასეთი წითელი შეფერილობა და დაყოვნების შემდეგ ხსნარი ყვითლდება. ანუ აქედან დასკვნა, რომ ნატრიუმის ნიტროპროსიდი ჩვენ შეგვიძლია რომ აღმოვაჩინოთ აცეტონი. ალდეჰიდმა შეიძლება მიიერთოს წყალბადი და წარმოიქმნას პირველადი სპირტი, კეტონმა შეიძლება მიიერთოს წყალბადი და წარმოქმნას მეორეული სპირტი, ჰიდროსულფიდთან ურთიერთქმედებენ ნატრიუმის ჰიდროსულფიდთან. ანუ რა ხდება ახლა აქ? 15 მილილიტრ ნატრიუმის ჰიდროსულფიდის ნაჯერ ხსნარს უმატებენ ალდეჰიდს ან მეთილკეტონს, ანუ ორივეზე შეგვიძლია ეს რეაქცია ჩავატაროთ. ჭიქას ანჩქრებენ და უშვებენ ყინულიან წყალში. გამოიყოფა წყალში ხსნადი უხსნადი თეთრი კრისტალები. ფორმალდეჰიდს ახასიათებს პოლიკონდენსაციის რეაქცია, მას დიდი რაოდენობით იყენებენ ფენოლფორმალდეჰიდური პლასტმასის წარმოებაში. მაგალითად, ძმრის ალდეჰიდი ორი მიზნისთვის გამოიყენება, ეს არის მისი დაჟანგვით იღებენ ძმარმჟავას და აღდგენით იღებენ ეთილის სპირტს. თვითონ პოლიკონდენსაციის რეაქცია, რაც წარმოადგენს, პოლიკონდენსაციის რეაქცია ეწოდება მაღალმოლეკულური ნივთიერების წარმოქმნის რეაქციას, რომლის მიმდინარეობისას დაბალმოლეკულური თანაპროდუქტიც მიიღება აგრეთვე. მაგალითად, ახლა თქვენ ხედავთ პენოპლასტის მიღების რეაქციას, პენოპლასტი იცით თქვენ შესაფუთ კარგად გამოიყენება სხვადასხვა მსხვრევადი მტრევადი საგნების შესაფუთად იმისთვის, რომ მისი ტრანსპორტირება იყოს უფრო უსაფრთხო. და სწორედ ახლა მე გაჩვენებთ ანიმაციას და გაჩვენებთ შემდეგ პენოპლასტის მიღების რეალურ კლიპსაც. ანუ აი პირველ სინჯარაში შარდოვანას კრისტალებს უმატებენ ფორმალინს. წარმოიქმნება გამჭვირვალე ხსნარი. მეორე სინჯარაში ათავსებენ შამპუნს, სამატებენ მარილმჟავას და კარგად შეანჭრევენ, ისე რომ კარგად წარმოიქმნას ქაფი. მეორე სინჯარიდან, სადაც შამპუნი და მარილმჟავა და ქაფი ფონდა წარმოქმნილი, პირველ სინჯარაში გადმოასხავენ ხსნარს, კარგად შეანჭრევენ და გააცხელებენ. ტემპერატურა აჩქარებს პოლიკონდენსაციის რეაქციას და იწყება პლასტმასის წარმოქმნის პროცესი. იგივე პენოპლასტის წარმოქმნის პროცესი. პენოპლასტი ეს არის მყიფე მსუბუქი ფოროვანი ნივთიერება. შემავსებლებს უმატებენ მას კიდე ცელულოზას, ტალქს, მინის ბოჭკოს და ასე შემდეგ. ეხლა ნახოთ იგივე რეაქცია, ოღონდ რეალური. ანუ აი დაამატა შარდოვანას კრისტალებს ფორმალინი. ახლა შამპუნი ჩაასხა სინჯარაში, მეორე სინჯარაში და იქვე დაუმატებს მარილმჟავას, რომ ქაფი წარმოიქმნას კარგად. აი მარილმჟავას უმატებს ახლა. ხედავთ თქვენ წარმოქმნილ ქაფს. აი ქაფს, ანუ მეორე სინჯარიდან პირველ სინჯარაში გადმოასხავს, შეანჭრებს და გააცხელებს. ხედავთ თქვენ როგორ გამოდის პენოპლასტი. გამოყენებას რაც შეეხება ფორმალდეჰიდი ჩვეულებრივად წყალხსნარის სახით, ფორმალინის სახით გამოიყენება,
სოფლის მეურნეობაში ფორმალდეჰიდი იხმარება სათესლე მასალის შესაწამლად, ტყავის წარმოებაში მას იყენებენ როგორც ცილების შემკრელს და შედეგად ეს ტყავი უკვე არალპობად ხდება. გამოიყენება აგრეთვე ფორმალინი ბიოლოგიური პრეპარატების შესანახად, ყოფა ცხოვრებაში როგორც სადეზინფექციო საშუალებას ისე იყენებენ. ფორმალდეჰიდისა და ამიაკის ურთიერთქმედებით მიიღება სამკურნალო პრეპარატი უროტროპინი. უროტროპინი თუ გახსოვთ არაორგანული ქიმიის კურსიდან, აგრეთვე გამოიყენება ზოგიერთი ფერმენტის კატალიზატორის დამთრგუნველად, ინჰიბიტორად. დიდი რაოდენობით იყენებენ, როგორც აღნიშნეთ უკვე, ფენილფორმალდეჰიდური პლასტმასების წარმოებაში. გარდა ამისა, მშრალი სპირტი. ყველას გაგიგიათ, მშრალი სპირტი გამოგიყენებიათ. ასევე ალდეჰიდს წარმოადგენს. სხვათაშორის პირველი მშრალი საწვავი შექმნა რუსმა მეცნიერმა ბუტლეროვმა. ისწავლობდა რეაქციას ფორმალდეჰიდსა და ამიაკ შორის და რეაქციის შედეგად მიიღო თეთრი ფერის კრისტალები, ჰექსამეთილ ენტერტრამინი, CH2N4. ჰექსამეთილ ენტერტრამინი, ანუ უროტროპინი, რაც უკვე თქვით ჩვენ. უროტროპინი სპირტის მსგავსად ალის გარეშე იწვის. და შესაბამისად გაცხელების შედეგად წარმოიქმნება ქრომორი 23, რომელიც წვას, ანუ ჭიქის დაფარების შემთხვევაშიც კი ტაბლეტის სრულ დახარჯვამდე განაგრძობს. ქრომორი 23 ამ შემთხვევაში ასრულებს კატალიზატორის როლს. ეს მშრალი სპირტი. მშრალი სპირტის ბრიკეტები შედგება უროტროპინის და პარაფინისგან. წვის პროდუქტები არის აზოტი, ნახშირორჟანგი, წყალი. ანუ მართალია ცოტა არაესთეტიკური სურათები არის, მაგრამ ეს გახლავთ პათოლოგიური მუზეუმის, პათოლოგიური ანატომიის მუზეუმის რამდენიმე ექსპონატი. და სწორედ ექსპონატები, აი რომელსაც თქვენ ხედავთ, არის ამ მუზეუმის კოლექციის ნაწილი. და ისინი, როგორც ხედავთ, არის მოთავსებული რაღაც სითხეში და ეს რაღაც სითხე არის ფორმალინი და ფორმალინის ხსნარში ისინი წლების განმავლობაში ინახება და როგორც უკვე იცით თქვენ, ფორმალინი ეს არის ფორმალდეჰიდის წყალხსნარი.